ღობოლას ჩამოკიდვა. და დაწერე როგორ იყო კარტოფილში 7 ბუნბული უნდა გაეცალათ. პირველი კვირა რო გავიდო და პირველს გააცილდნენ, მეორე კვირას მეორეს, მესამე კვირას მესამეს, მეოთხე კვირას მეოთხეს და ასე შემდეგ და ის ერთი ბუნბული რო დარჩებოდა. ყველასთვის მოლოდინი იყო განსაკუთრებით ბავშვებისთვის, რომ როდის გადაიღებენ როდის მოვა ის დღე, რომ ჩვენ მაგალითად ხსნილობა გავაკეთოთ, მარხვა გავკეთოთ, ცხიმიანი ვჭამოთ, რასაც იტყვიერა. იგი მოლოდინი ეგ იყო. ახლა ამ მარხვისას ბევრი ხანი ეჭირა. აუცილებელი იყო აღდგომი აიშობა და გვაიწოდეთ. აღდგომისაც და ახალწლისთვისაც მომარხულეებისთვის აუცილებელი იყო მსუბუქი საჭმელი. მსუბუქი საჭმელი იყო ჩიტის ხორცი. ჩიტის ხორცი უნდა მოერთმიათ იმ ოჯახის პატრონები კაკანათით თუ იარაღით თუ იმითი ლაგატკით თუ ჩიტები უნდა დაეხოცათ და ჩიტის ხორცი უნდა მოეტანათ და ამ მემარხულეებისთვის პირველად ჩიტის ხორცი უნდა ეჭმიათ. ქათმის ხორცი და რამე ხო აუცილებელი იყო, მერე ქათმის ხორცი იყო აუცილებელი. ქათმის ხორცი ქათამზეთ დამავიწყდა, ეხლა მიაწერე და გაასწორეთ მერე შობას საღამოს არა ახალწლას საღამოს ქათამს რო დაკლავდნენ, ქათმებს რო დაკლავდნენ ისა